Тук и Москва и Тбилиси сакутар цармадгенлебс специјалнори давалеобит агзавни сакартвелодан русечи картвел политикосепс сакутари небит гангзавроби сурвели учндебат. Ногајдели шемдег Леван Гачечиладзе кои респалетрисатуис мицемул интервјуши Гачечиладзе амбопс ром мицови шемтхоеши из Москвоши чава да Путин шехтеба. Опили премиер из Москвоури визити шемдег Кремлис војажепши цуцу ераперс хедос араса парламенту опозицииз диди нацели. Ертедерти винц русул политика семиџдеба республикури партија мартоли гундистуски хвела политикури залис окупантан танамшнолуба галат истолпасија нахет ра изидос Путин из карзе картул оппозициас. Русечи ром мигицвен чахвалт. Радкома онда туки давруц мунда биром чем сквеканас сикетес моутан. Миша Саакашултан мигавинда Путинтан салапарекот рато марцавал. Леван Гачачиладзе ეს განცხადება დღეს პოლიტიკურ წრეებში განხილვის ერთ-ერთ მთავარ თემად იქცა. კვირის პალიტრისთვის მიცემულ ინტერვიუში Гачачиладзе ამბობს, რომ შეთავაზების შემთხვევაში პუტინთან შესახვედრად რადგან მზადაა და ნოღაიდელის გადაწყვეტილებაშიც ცუც ვერაფერს ხედავს. Русети амит Саакашвилис режимис игнорирებას ახდენს. Დარწმუნებული ვარ, ნოღაიდელი ქვეყნის ინტერესებზე ელაპარაკებდა პუტინთან და არა საქართველოს საწინააღმდეგოდ. Საქართველოს ინტერესების სასარგებლოდ ყველა დიალოგს მივესალმები. Гачачиладзе ამავე ინტერვიუში ხაზს უსვამს, რომ საქართველოს სჭირდება რუსეთის ბაზარი, ტერიტორიულ მთლიანობას კი რუსეთთან დიალოგით საქართველოს მომავალი ხელისუფლება აღადგენს. Თუმცა არ აკონკრეტებს, რა მიზნები აქვს რუსეთს საქართველოში და ვისთან არის მზად სალაპარაკო საქართველოს პრეზიდენტობის ყოფილი კანდიდატი. Россия веками была гарантом безопасности, сотрудничества и прогресса в этом регионе. Так было в прошлом, так будет и в будущем. Пусть никто даже не сомневается. Русети иго арис да икнеба Кавказияши. Эс Путинис ситуабия Тбилисели политикосебидан пирвели мастан Зураб Ноғаиделი мивида. Вин икнеба шемдеги. Сакартвелос оппозициур спектрчи сурвилс бევრი გამოთქვამს, მათ შორის Леван Гачачиладзეც. Русетис მთავრობის მეთაურთან მოლაპარაკებებს არც კონსერვატორები გამორიცხავენ. Партияში მიაჩნიათ, რომ პუტინთან ან მის გარემოცვასთან შეხვედრის შემთხვევაში ქართველი ხალხის სურვილს შეასრულებენ. Მთელი საქართველოს მოსახლეობის ცალსახა აზრი არის, რომ რუსეთთან ურთიერთობა უნდა დავარეგულიროთ. Кремльთან დიალოგის აუცილებლობაზე საუბრობს ხალხის პარტიის ლიდერიც კობა დავითაშვილი ფიქრობს, რომ საოკუპაციო ჯარი საქართველოდან სხვანაირად ვერ გავა. ჩვენ მტერთანაც უნდა წავიდეთ მოლაპარაკებებზე და თუკი პოლიტიკური ძალები, როდესაც საქმე მოიწონს, არიხევენ უკან იმაზე, რომ სააკაშვილს შეხვდნენ, მაშინ უფრო დიდ მტერცას უნდა შეხვდნენ და ელაპარაკონ. ოპოზიციის სურვილს გაიმართოს შეხვედრები და მოლაპარაკებები რუსეთის ხელისუფლებასთან, რა თქმა უნდა, იწონებს ზურაბ ნოღაიდელიც. Русетан ურთიერთობების აღდგენა ჩემი ექსკლუზივი არ არის, ცხადია, ამ პროცესში დარწმუნებული ვარ, საქართველოს ყველა პარტია მიიღებს მონაწილეობას. ვიღაცებს არ არასაპარლამენტო ოპოზიციიდან ერთადერთი ძალა, რომელმაც არ მოიწონა ქართველი პოლიტიკოსების სურვილი შეხვდნენ რუსეთის მთავრობას, რესპუბლიკური პარტია აღმოჩნდა. დავით უსუფაშვილის გუნდს კრემლთან თანამშრომლობა არ სურს, ანალოგიური მოსაზრება აქვს საპარლამენტო ოპოზიციას. ნოღაიდელის ხელი ჩამორთმების მერე მე ვივარაუდე და გამოთქვის ხმამაღლა, რომ ძალიან ბევრ პარტიას და ძალიან ბევრ ლიდერს, რომელსაც ჰქონდათ კომპლექსი რუსეთთან ურთიერთობის, მათ ეს კომპლექსი ცხადია მოეხსნებოდა და მოსალოდნელი იყო ეს და ერთმანეთს დაასწრებდნენ პუტინისთვის ხელი ჩამორთმებას. საომარი მოქმედებების შემდეგ რუსეთის ოკუპანტ რეჟიმთან თანამშრომლობა ბევრისთვის და მათ შორის მართველი გუნდისთვისაც სამშობლოს ღალატის ტოლფასია. ეს არის ჩვეულებრივი მოღალატეური ინსტინქტები, რომელიც სამწუხაროდ ქართულ პოლიტიკოსებს ახასიათებს. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი პოლიტიკოსი დადგება რიგში პუტინის კაბინეტთან, მაგრამ ეს მხოლოდ მათ პოზიციაზე მეტყველებს, საზოგადოება შეაფასებს ბუნებრივად. პარლამენტში ამბობენ, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი რუსულ პოლიტიკურ კურსზე გადაერთო. კრემლთან ურთიერთობის დამყარების მიზანი მათ აერთიანებთ, თუმცა ისინი ადგილობრივი არჩევნების წინ პრაიმერის იდეამ ვერ გააერთიანა. ნოღაიდელი პრაიმერის მომხრეა, თუმცა მასთან თანამშრომლობაზე უარი თქვა საქართველოს ნეიტრალიტეტის მომხრე შალვა ნათელაშვილმა. პრაიმერის იდეა დაიწუნა ნინო ბურჯანაძემ და სალომე ზურავიშვილმა. ვინაიდან ჩვენ არ მონაწილეობთ ადგილობრივ არჩევნებში, რა თქმა უნდა, პრაიმერში მონაწილეობას ამ ეტაპზე არანაირი აზრი არ აქვს. ნოღაიდელი მოსკოვს სავარაუდოდ მომავალ წელსაც ეწევა. ოპოზიციის სხვა ლიდერებს სურვილის მიუხედავად კრემლიდან მოწვევა ჯერ არ მიუღიათ.